სპანჯბობს ვირჩევთ მეგობრებო, ვიტიროთ, გავყვეთ ცოლად თუ kill you. შენ, რა ქვია შენ? ამას რა ერქვა? აუ, დამავიწყდა მის სახელი. არა, ეს უნდა მოვკლათ. წავიდე აქედან. პატრიკ, I love you, პატრიკ. აქ იქნები შენ აუცილებლად. ეს მახსოვს, მაგრამ რა თქმა უნდა, no, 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 სახელი არ მახსოვს. ეს გოგოც კარგი იყო. სახელი არ მახსოვს. საყვარელია. მაგრამ ვიტიროთ? რატო უნდა ვიტიროთ? არა, კაი, მე მესამეზე იყოს მაინც. ვერ გავიგე, ანუ ვიტიროთ სიხარულისგან თუ რისგან ვიტიროთ, ვერ გავიგე. SpongeBob, my love forever. აი პირველზე იყავი შენ, არ ვიცი. არ ვიცი, სიხარულისგან ვტირივარ? ალბათ მე პირადად. ჰა. რა ერქვა მას? ულიტკა. აა, დიდი ხანია აღარ მიყურებია. რეგი, შეგი რა ერქვა აღარ მახსოვს. რაღაცა ეგეთი. სად? სად? აი აქ იყოს, არ ვიცი. სახელებიც კი აღარ მახსოვს. Squidward! მაგარი ხარ შენც ძალიან მეორეზე. ო, მისტერ კრაბს, შენც აი აქ წადი. არ მიყვარხარ. წადი დაბლა. აა ბელკა. აუ. აუ, სახელებზე რაღაცა მემართება, არ ვიცი. და ბოლოს იქნება, აუ, ეს სასისხლი კაციც. მეტი საქმე არა მაქვს, რომ აი აქ დავაყენო, მაგრამ მეტი ადგილიც არა მაქვს. იყოს აქ. აა, სახელი ისე იყო ძალიან მომეწონა, მაგრამ სახელები აღარ მახსოვს თითქმის არავის უკვე. არა უშავს, იყოს აქ ჯერჯერობით სხვა გზა აღარ მაქვს უბრალოდ. ბევრი ლაიქები და კომენტარები. პაკა.